მაგალითს მოყვები, ჩვენ გადავიც პრეპარატები მოსახლეობას ამ გასუნთქვის ორას. და მარხა კიდევ ასე იყო ეს შემთხვევები, მე რომა აღთხარა ისე. აი ძალიან კარგი მაგალითი. მე ასე ფერმერებს ეს ინფორმაციას მართლა არის ძალიან და ეს იმ სექტემბერს თუ სულა გამიქრამაში ყველა შეშლებდა. ამ იმას ჩაბერტილი ქონდა რომ ეს იყო რაღაც საშიშეობა რა. არის მაგრამ უკეთესობა იქნება რა. ძალიან მიმდინარე წელს უკვე ჩვენ 780,000 ჰექტარი ფართობი გვაქვს დამუშავებული და ღონისძიებები რა თქმა უნდა მიმდინარეობს და გრძელდება იმ რეკომენდაციების საფუძველზე, რაც გვაქვს ჩვენი უცხოელი კონსულტანტებისგან. რა თქმა უნდა, ისინი პერიოდულად ჩამოდიან ვიზიტით საქართველოში, აფასებენ სიტუაციას, მუშაობის პროცესს და საკმაოდ მაღალი შეფასებები არის მათი მხრიდან ჩვენი ღონისძიებების ასე ვთქვათ, მიმდინარეობის შესახებ და ასევე შედეგებზე. რა თქმა უნდა, ეს გაგრძელდება და ეს არ არის ერთწლიანი პროგრამა, ასე ვთქვათ, და შეუძლებელია რომ მაუნებელი გავანადგუროთ ერთ წელიწადში ან ორ წელიწადში, შედარებით ან ასე ვთქვათ, ხანგრძლივი პერსპექტივა აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ ესეთი კომპლექსური ღონისძიებებით ჩვენ ძალიან მალე დავწევთ ამ მაუნების რიცხოვნობას დაბლა.